მოგესალმებით. დღეიდან სამხრეთის კარიბჭე იწყებს ახალ გადაცემას. ექიმი გვირჩევს, მე კი ამ გადაცემის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის მეშვეობით თქვენ მოისმენთ ექიმების რჩევებს და სხვადასხვა დაავადების შესახებ მოისმენთ ძალიან კარგ რეკომენდაციებსაც. დღევანდელი ჩვენი პირველი გადაცემა კი დაეთმობა ვირუსულ ინფექციებს. რა სიმპტომებით ხასიათდება და როგორ უნდა დავიცვათ თავი გაზაფხულის ყველაზე მწვავე ინფექციებისაგან, რჩევებს ახალციხის ჯანმრთელობის სახლის ექიმი ინფექციონისტი, ასევე ოჯახის ექიმისგან ანაიდა ლოკიანისაგან მოვისმენთ. მოგესალმებით ქალბატონ ანაიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა პატრონობისათვის. პირველი ჩვენ შეკითხვა ასეთი იქნება: ძირითადად რა ვირუსული ინფექციები არის ამ პერიოდისათვის გაზაფხულისათვის დამახასიათებელი? ამით რომ დავწყოთ, ცნობილია, რომ გაზაფხულისთვის უფრო დამახასიათებელია ზედა სასუნთქი გზების მწვავე ინფექციების ტალღის მომატება. ამინდის შეცვლასთან დაკავშირებით, ჯერ არ არის მთლიანად ორგანიზმი, ასე ვთქვათ, გადასული გაზაფხულ-ზაფხულის რეჟიმზე და ბუნებრივია, პატარა ჩვენ ფიზიკურათაც არა ვართ მომზადებული და ვირუსები ჯერ არიან კარგ მდგომარეობაში, აქედან გამომდინარე ცოტა შესუსტებული ორგანიზმი, ვისაც უჭირს, ასე ვთქვათ, სწორი ტემპერატურული რეჟიმის არჩევა, ну, ბუნებრივია, ხდება დაინფიცირება და იწყებს მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციის მიმდინარეობა ორგანიზმში. ანუ ეს ძირითადად გაზაფხულით არის ყველაზე მწვავე, ხო? უფრო გაზაფხულს, ზაფხულში შემოდგომა ზამთარი, დიახ. რა სიმპტომები ახასიათებს, აი თუნდაც სასუნთქი გზების, ასე ვთქვათ, ვირუს და რა დროს არის ექიმის ჩარევა, ასე ვთქვათ, ყველაზე საჭირო? კი ბატონო. ვირუსის გამრავლების დროს მრავლდება ძირითადად ეპითელიუმში, იწყება ჩვეულებრივი ცემინება, სურდო, ასე შემდეგ, მაგრამ მანამდე იწყება ჩვეულებრივი ზოგადი ინტოქსიკაციის სიმპტომები. შეიძლება იყოს ტემპერატურის მომატება, თავის ტკივილები, საერთო სისუსტე, ტანში ნტრევის შეგრძნება, ყელში ფხაჩნის შეგრძნება და ასე შემდეგ. გააჩნია ორგანიზმს ყველა თავისებურად იტანს ამ ყველაფერს, ზოგი უბრალოდ უმნიშვნელოდ გადააქვს ეს პერიოდი, ზოგს კიდე მნიშვნელოვანია იმდენად, რომ საჭიროა ექიმის ჩარევა და გადასხმების გაკეთება და ასე შემდეგ. იწყება სურდო, იწყება, როგორც აგიხსენით, ხელში ფხაჩნის შეგრძნება, ხველება, ჯერ თავიდან მშრალი ხველება, თავის ტკივილი ზოგს აქვს ძალიან ძლიერი, ну, გააჩნია, თუ შეუერთდება მერე გართულებები, ბუნებრივია სხვანაირად მიმდინარეობს ეს ავადმყოფობა. ეხლა რასაც ეხება ექიმთან მიმართვისა. ყველაზე საყურადღებოა ბუნებრივია ბავშთა კონტინგენტი, უფრო ყურადღებით უნდა იყოს მშობელი. ძალიან მაღალი სიცხეების დროს შეიძლება იყოს კრუნჩხები, ბავში თუ იქნება მოთენთილი, მოდუნებული, უნდა აუცილებლად მიიყვანონ ექიმთან. თუ საერთო მდგომარეობა, ასე ვთქვა, დამაკმაყოფილებელია, ბავშვს შეუძლია რომ მიიღოს ბევრი სითხე, მოზდილებზე აღარ არის საუბარი, მოზდილი თვითონაც უნდა გააკონტროლოს ეს ყველაფერი, მაგრამ ზოგ მოზდილსაც დახმარება უნდა. უფრო ქრონიკული ავადმყოფით მიმდინარე პაციენტებში, ვთქვათ, ასაკიანი კონტინგენტი უფრო საშიშია და უფრო ყურადღება უნდა და უფრო მალე ექიმის ჩარევა ამ სიტუაციაში. ანუ ბავშვებისთვის და ასაკიანებისთვის არის ყველაზე საშიში. უფრო მეტად და ქრონიკული მოავადმყოფეები, დიახ, გულის უკმარისობები, დიაბეტი, ანუ უფრო იმუნიტეტი დაქვიანებული, ვინც იცის, რომ უფრო ხშირად ექვემდებარება, ასე ვთქვათ, ამ ვირუსული ინფექციების შეტევას და არის ეს კონტინგენტი, მოზდილები უფრო იციან, პატარებიც არის ხშირი მოავადმყოფე ჯგუფი. მშობლები, რა თქმა უნდა, იციან, რომ საყურადღებოა ბავშვი და მაგ სიტუაციაში უნდა იყოს მზად. რაც შეეხება უკვე თქვენს კლინიკას, ჯანმრთელობის სახლში რამდენად არის ამ სეზონზე, ასე ვთქვათ, მომართვიანობა, როგორია, არის თუ არა ეს მაღალი მაჩვენებელი? რასაც ეხება ჩვენ კლინიკას, ჩვენ, ასე ვთქვათ, ამბულატორული კლინიკა ვართ, სტაციონარი არ არის, ამიტომ კი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ არც იმდენი, რაც თქვა სტაციონარში, სადაც უფრო ბავშვთა კონტინგენტის მიმართულება მეტია და თქვა მძიმე პაციენტის, სადაც საჭიროა სტაციონარული მკურნალობა, ბუნებრივია სტაციონარებში მეტია ვიდრე ჩვენთან.
წინაცელთან შედარებით ეს მაინც რამდენია და ჩვენ კლინიკასთან შედარებით გავიგემადლოთ ჩვენ კლინიკაში დაახლოებით იგივე პროცენტულია არაფერი ისეთი განსხვავებული ცვლილებები მე არ შემიჩნევია. იგივე სიმპტომებით მომართავენ, რაც ჩამოთვალეთ უკვე საცხუნ თქვი გზების პრობლემები. იგივე სიმპტომებით მომართავენ, ну плюс ახლა უფრო ხშირად მომართავენ, იშვიათია რომ მოვიდეს თქვათ პაციენტი ამ ზედა საცხუნ თქვი გზების ინფექციის მწვავე ან პერიოდში ან პირველივე დღეებში უფრო ხშირად მომართავენ სამწუხაროდ უკვე გართულებულ პერიოდში. აი გაზაფხულის პერიოდში ყველაზე მეტად ასე ვთქვათ საშიში, ყველაზე მეტად საშიში რომელი თვე არის გაზაფხულის, როდის აღწევს ეს ვირუსული ინფექციები პიკს ასე რომ ვთქვათ. კონკრეტულ თვეს ვერ დაგასახელებთ, მაგრამ უფრო ამინდის შეცვლასთან როგორც მოგახსენეთ, ძალიან არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ არის მზად, აი ტანსაცმლის რეჟიმსიც ვიცავთ უფრო მეტი ხშირად, აი მეც მათ შორის. მარტი, აპრილი შეგვიძლია ვთქვათ უფრო მარტი, აპრილი, თებერვალი, მარტი, დიახ, ძალობადე. ამინდისადაც არის, ამინდისადაც არის უფრო. ვირუსული ინფექცია თვითონ ადამიანის ორგანიზმში რამდენ ხანს რჩება, ასე რომ ვთქვათ, რომ ეს მკურნალობაზეა დამოკიდებული თუ არ ვიცი უბრალოდ რაღაცა დროზე. არა, მთლად მკურნალობაზეც არ არის დამოკიდებული. ეგეც არის დამოკიდებული ორგანიზმის, ასე ვთქვათ, იმუნური პასუხზე. ხო, არის ადამიანი, ვინც ერთ დღეში შეიძლება ორ დღეში მოგვარდეს, ეს ყველაფერი არის ცოტა უფრო ხანგრძლივად მიმდინარეობს საშუალოდ ერთ კვირაში. გართულების გარეშე მორჩენილი ადამიანი. ძალიან კარგი. ალბათ დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს თუ მსმენელს ძალიან აინტერესებს როგორ უნდა დაიცვან ოჯახის წევრებმა თავი თუ მაგალითად მე ერთ-ერთ წევრს აქვს ვირუსი, სხვა ოჯახის წევრებმა როგორ უნდა დაიცვან თავი იმისათვის რომ არ გადაედოთ ეს ვირუსი. ეხლა რომ დაიცვათ თავი, უნდა ვიცოდეთ გადაცემის მექანიზმი, ასე ვთქვათ, ნებისმიერ ინფექციას აქვს თავისი გადაცემის მექანიზმი. ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს ვირუსული ინფექციასთან ზედა სასუნთქი გზების, ეს არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია, აქედან გამომდინარე, ჩვენ ვირუსი მრავლდება ცვირხახაში და საუბრის დროს, ცემინების დროს ასე შემდეგ ვრცელდება ჩვენ გარემოში, ოთახში მათ შორის და ну პირველი ხშირი განიავება იცავს. მეორე ხშირი ხელების დაბამბა ბუნებრივია იცავს. მესამე თვითონ პაციენტის მიერ რომ ნიღბით სიარული, ოღონდ იმ ნიღბის შეცვლა არის საჭირო, ну ხაზია 2 საათში ერთხელ მაინც. მთელი დღე ერთი და იგივე ნიღბით სიარული უკვე არაფერს არ დაიცავს, პირიქით იქნება. შემდეგი ეტაპი არის ორგანიზმის გაძლიერებისთვის, თქვათ, C ვიტამინით სითხეების ბევრი რაოდენობის მიღება, C ვიტამინის მიღება. ვისაც აქვს დაქვეითებული იმუნიტეტი, მაგ პერიოდისთვის იმუნოსტიმულატორები მიიღოს ექიმის დანიშნულებით, რა თქმა უნდა, ეს არ ურჩევ რომ აფთიაქში იყიდონ და ექიმის რჩევით ჯობია ეგ ყველაფერი. Ну ვიტამინები შეიძლება რომ თვითონ შეიძინოს ადამიანმა C ვიტამინი მაინც. თუ არის საშიშროება იმისა, რომ ვირუსები უკვე გართულდეს ბაქტერიებად, გარდაიქმნეს თუ არ ვიცი ეს როგორ არის სამედიცინო ენაზე, ანუ ესეთი გართულებებიც თუ ხდება და ზოგადად ვირუსები და ბაქტერიები როგორ განსხვავდით განსხვავდებიან ერთმანეთისგან და რამდენად საშიში არის ეს უკვე ადამიანის ორგანიზმში? კი ბატონო, ვირუსები, ბაქტერიები, ეგ არის სხვადასხვა ჯგუფები, რა თქმა უნდა, და ბუნებრივია მიმდინარეობს დაავადება იმდენად დიდი სამყაროა ვირუსების და ბაქტერიების, რომ ეხლა სათითაოდ ყველას ფერზე ჩვენ აქ ვერ დავიწყებთ საუბარს, რა თქმა უნდა, მაგრამ გადაცემის მექანიზმიც არის სხვა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ თამარი რაც მოსახლეობამდე დაიცვა სამწუხაროდ. ჩვენ ორგანიზმში ეხლა მოსახლეობა იცის უმეტესობამ, რომ ჩვენ ყავს ჩვენი ბუნებრივი მიკროფლორა. ჩვენ ცვირხახაში მათ შორის არის პირობით პათოგენური მიკრობები, ნუ პათოგენური ცალსახად გამოიწვევს ავადმყოფობას, არის პირობით პათოგენური, არის თქვათ ნორმალური ჩვენი მიკროფლორა. იმ სიტუაციაში, როცა ჩვენ უკვე არის თქვათ ჩვენში ვირუსული ინფექცია, ბუნებრივი იმუნიტეტი უკვე ცივდება და არის საშიშროება, რომ ჩვენ ეს პირობით პათოგენური მიკრობა გამოიწვიოს ან გაამწვავოს ის ქრონიკული ინფექცია, რომელიც თქვათ იგივე ტონზილს რასაც ეხება, იგივე პნევმონიების დროს ხშირია ეგ და ვირუსული ინფექციის გვერდზე, ასე ვთქვათ,
მრავლდება ეს ბაქტერიებიც და უკვე გადადის ბაქტერიულ იგივე პნევმონიაში და თქვათ იგივე ტონზილიტში და ასე შემდეგ. ეს უფრო საშიში ხდება რა თქმა უნდა ადამიანის ორგანიზმში. ეს უკვე ორგანიზმის გართულებაა და მაგას უფრო სხვანაირი მიდგომა უნდა მკურნალობაში ბუნებრივია. თუ ვირუსული ინფექციების დროს როდესაც არ არის გართულებული ანტიბიოტიკების მიღება არ არის რეკომენდებული. სამწუხაროდ ჩვენთან ძალიან მასიურად მიდის იმ ანტიბიოტიკის მიღება თუნდაც თვითნებურად რომელიც ნამდვილად არ არის გამართლებული. ბაქტერიული ინფექციებით როცა არის უკვე გართულება და ასე შემდეგ უკვე რეკომენდებულია ბუნებრივია ანტიბიოტიკების ჩართვა მკურნალობაში. ინფექციების პრევენციის მიზნით რა უნდა გავითვალისწინოთ ქალბატონო ანაიდან რა ანტიბიოტიკები უნდა მივიღოთ როგორ სახლის პირობებში როგორ უნდა მოვიქცეთ რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ მithumetes ამ პერიოდში ყველაზე ასე ვთქვათ საშიშ პერიოდში ჩვენ ეს გართულებები ავიცილოთ თავიდან. აი შეკითხვა ისე დასვით რომ პროფილაქტიკურად ანტიბიოტიკის მიღება არ არის რეკომენდებული. მედიკამენტები მაშინ. მედიკამენტები კი ბატონო, მაგრამ ანტიბიოტიკებზე ცალსახად, აი ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ საზოგადოების ბოდიშით, მაგრამ ავადმყოფობა ჩვენ რატომღაც აი ისე უკვე პირდაპირ ანტიბიოტიკებზე გადადიან და ნუ ძალიან არ არის გამართლებული ეგ საქმე. თუ ანტიბიოტიკი უნდა დაინიშნოს ექიმის მიერ, ანტიბიოტიკის არჩევის ჯგუფი უნდა აირჩიოს ექიმმა, ბუნებრივია. შემდგომში იმდენად უკვე ვრცელდება ისეთ დოზებზე გადადის ექიმი იძულებულია რომ მიიღოს სათანადო შედეგი, იმიტომ რომ აი ასე სამწუხაროდ თვითონ თვითმკურნალობა არის გავრცელებული მომენტი და გართულების დროს როცა მოდიან უკვე უმეტეს შემთხვევაში ანტიბიოტიკი უკვე მიღებული ადამიანი მოდის ექიმთან. ანუ მეორე ეტაპი ექიმისთვის უფრო ძნელია რომ აირჩიოს სათანადო ანტიბიოტიკის სათანადო დოზა რომ მიიღოს უკვე სამკურნალო შედეგი. პროფილაქტიკურად ჩვენ შეგვიძლია სითხის რაოდენობის დამატება, პირადი ჰიგიენა, როგორც მოგახსენეთ, შეგვიძლია ვიტამინოთერაპია, შეგვიძლია ჩვეულებრივი პატარა იმუნოსტიმულაციის ხრიფ, აი სტორი კვება, კალორიული კვება. აი ეგეთ პროფილაქტიკური ღონისძიებები მიღებულია ანტიბიოტიკის გარდა. ანტიბიოტიკის გარდა სხვა ძალიან ბევრი ამ შემთხვევაში როცა უბრალოდ ცივდება ან სურდო აქვს ან თუნდაც ძალიან დაბალი ტემპერატურა სხვადასხვა ასე ვთქვათ სპეციალურ ჩაის სვამენ ან წამ მედიკამენტებს იღებენ. ეს რამდენად გამართლებულია ეს ყველა? ბატონო, თავის ტკივილის მოსახსნელად თქვათ, აი ზოგადი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და ეს ჩაების მიღება არ არის არ უნდა იყოს შეზღუდული. ტემპერატურა ახლა თუ 27.5°C, მაგის ხელოვნურად დაქვეითებაც არ არის სასურველი, ანუ პატარა ტემპერატურაზე ის სისხლის დამცემის მიღებაც არ არის რეკომენდებული. ეგეც სამკურნალო ეფექტი აქვს თავის ის ტემპერატურ რეჟიმს, ორგანიზმი თვით დაცვაზე ასე ვთქვათ აზლებს მაგ ტემპერატურას, ვირუსი უფრო მალე კდება, ამიტომ 38-მდე იმ შემთხვევაში, როცა ბავშვია და კრუნჩხის საშიშროება, ბუნებრივია კრუნჩხების საშიშროება, უფრო სიფრთხილეა საჭირო, მაგრამ ჩვეულებრივ შემთხვევაში 38-მდე ჯობია, რომ არ დავწიოთ ეგ სიცხერა. დავტოვოთ ორგანიზმი, მაგრამ სითხის რაოდენობის მიღება, კი ბატონო, ეგ აუცილებელია. ადამიანის ორგანიზმისათვის ზოგადად რომ გითხრათ ქალბატონო ანაიდა გაზაფხულის ინფექციებს, ვირუსულ ინფექციებს, რაიმე სერიოზული ასე ვთქვათ დაავადებების გამოწვევა თუ შეუძლია, რაც შემდეგ უკვე ძალიან ცუდა დაისახება ადამიანის ორგანიზმზე? კი ბატონო, იმ შემთხვევაში როცა არის ან ძალიან სერიოზული ვირუსი, ნუ ანუ ვირუსის რაოდენობაზე არის დამოკიდებული და ორგანიზმის სიძლიერეზე, ასე ვთქვათ, სადაც არის შესუსტებული ორგანიზმი, როგორც მოგახსენეთ, იქ მოსალოდნელია რომ იყოს საკმაოდ სერიოზული გართულებები. ამიტომ იმ შემთხვევაში თუ გულის რევაღები ნება, ვთქვათ, ადამიანს არ შეუძლია სითხის მიღება, არის უძლიერესი თავის ტკივილები და ასე შემდეგ, ბუნებრივია აუცილებელია ექიმის კონტროლი. აი რომელ დაავადებებს შეიძლება? შეიძლება ვირუსული ინგიტიდან დაწყებული და რა ვიცი იმ ვირუსული პნევმონიებით დამთავრებული არის უამრავი საშიშროება. ამიტომ ძალიან სერიოზული ყურადღება უნდა იყოს პაციენტის მიმართ და განსაკუთრებულით როგორც მოგახსენეთ პატარებში
ჩულებში და მოზდილ კონტინგენტში და აღმყოფ კონტინგენტში. ბოლო წლებში თუნდაც მიმდინარე წელს თუ ყოფილა ესეთი გართულებული ვირუსები, ან თუნდაც ვირუსული მენინგიტის შემთხვევა ჩვენთან ასეთი შემთხვევები თუ დაფიქსირებულა ქალბატონებიდან. როგორ გითხრათ, მე ახლა მუშაობ ამბულატორიულ პირობებში, აქედან გამომდინარე ვირუსულ მენინგიტებზე ვერ გიპასუხებ რამდენი იყო, ნუ ბუნებრივია იქნებოდა ჩვეულებრივი მიმდინარე ახლა. ანუ არის ხოლმე კოლეგებისგან ძალიან ხშირი არ იქნება ეგ, მაგრამ 1000 ერთხელ იქნება ბუნებრივია. კარგი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანაი და ბოლოს რო გითხრათ, ბოლოს რო ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მივცეთ თავარი რჩევები, ასე ვთქვა, თუნდაც ახლის პირობებში, თუნდაც ზოგადად რას ურჩევთ კიდე გარდა იმისა, რაზეც ვისაუბრეთ, იმისათვის რომ დაიცვან თავი მითუმეტეს გაზაფხულზე ვირუსული ინფექციებისაგან და დავასრულოთ უკვე ჩვენი გადაცემა. გაკაჟება ძალიან არის სერიოზული მომენტი, სამწუხაროდ გავიწყდება. წამლების გარდა არსებობს ათასნაირი ფიზიკური მეთოდები, რომელიც აუცილებლად რომელიც უნდა ვისარგებლოთ ჩვენ. გაკაჟება უნდა მოხდეს ბავშვებში მთელი სიცოცხლის მთელი წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, სეზონურად კი არა, რომ, მაგრამ უნდა იყოს ბავშვი მომზადებული სათანადო, ვთქვათ, აი ამ გაზაფხულის პერიოდისთვის. დიახ. როგორც მოგახსენეთ, არც ვიტამინების დიდი მომხრე არა ვარ, რომ ესე მასიურად თვრა, რომ აუცილებლად პოლივიტამინები და რაღაცა. ის იმ სიტუაციაში, როცა საჭიროა, კი ბატონო, ვიტამინოთერაპიაც უნდა ჩატარდეს. და ნორმალური სრულყოფილი კვება. რაც მთავარია. დიდი მადლობა ქალბატონო ანაიდა, ძალიან საინტერესო საუბრისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელებიც და მაყურებელებიც აუცილებლად გაითვალისწინებენ თქვენს რჩევებს და ასე თავიდან ავიცილებთ გაზაფხულის ყველაზე მწვავე ვირუსულ, ასე ვთქვათ, ინფექციებს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კივეთყვი, რომ ჩვენი პირველი გადაცემის სტუმარი იყო ანაიდა ალოკიანი, ექიმი, ინფექციონისტი, ოჯახის ექიმი, ჯანმრთელობის სახლის ექიმი ახალციხის და ჩვენ რა თქმა უნდა გაზაფხულის ყველაზე მწვავე დაავადებაზე, ვირუსულ ინფექციებზე საუბრობდით. ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ ყოველ ხუთ შაბათს 4 საათზე იქნება ჩვენი გადაცემა. ვიდეო ვერსიის ნახვა კი შესაძლებელია სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ში. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.